გამარჯობა, მოგესალმებით ისარხზე. დღევანდელ ეპიზოდში მინდა რამდენიმე სიტყვა გითხრათ ვერტიკალური მეთოდის შესახებ. ასე რომ თუ ვინმე ახლა იწყებს ამ ტექნიკით დაინტერესებას, ეს ეპიზოდი სწორედ მისთვისაა. დღევანდელ ეპიზოდში გაჩვენებთ ჩვენს ახალ პროდუქტებს 7.3 ინჩი 186 მმ. ბლიკ სიღრმიანი კუდი 8.2 ინჩი 210 მმ. 8.2 ინჩი 210 მმ და ასევე 6.7 ინჩი 167 მმ. ვერტიკალური მეთოდი, როგორც სახელიდანვე ჩანს, არის მეთოდი ვერტიკალური თევზაობისთვის, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ნავის ან სხვა მცურავი საშუალების, როგორიცაა პონტონი ან კაიაკის გამოყენებით. ასევე ასე წოდებული ლაივის გამოყენებითაც. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ჩვეულებრივი ეკოსონდის გამოყენებაც, სადაც არ გვაქვს ლაივ ტიპის გადამცემები და ამ მეთოდითაც ეფექტურად შეგვიძლია თევზაობა. ახლა რამდენიმე სიტყვას გეტყვით აღჭურვილობაზე, რომელსაც ვერტიკალური მეთოდისთვის ვიყენებ. პირადად მე ვიყენებ 125-დან 180 სანტიმეტრამდე სიგრძის ღეროებს, რომელთა ჩამოსხმის წონა მინიმუმ 35 გრამია. მაქსიმალური წონა ჩვენთვის განსაზღვრული არ არის. მე ვიყენებ 30 ფუნტის ანკესებს, ისინი სხვადასხვანაირად არის აღწერილი, სხვადასხვა წონებია მითითებული, ამიტომ ზუსტად საფორცმი წონის თქმა რთულია. თავები, რომლებსაც ვიყენებ ნაზი ვერტიკალური მეთოდით თევზაობისას, ან თუნდაც 28 გრამიანი თავები, რაც საკმაოდ მსუბუქია, მაგრამ ამასთან ერთად ძალიან თხელ ძვირს ვიყენებ. ასე რომ ვიყენებ როგორც 28 გრამიანს, ასევე 150-დან 200 გრამამდე. როცა ძალიან სწრაფ-სწრაფში თევზაობ ან თევზებს უახლოვდები და ვეძებ მათ დიდი სიჩქარით, ცხვირის ტრავით მივიდივარ. ეს შეიძლება იყოს 2.5-დან 3 კილომეტრამდე საათში. ეს უბრალოდ არის ქმედება რეაქცია. ანუ ვაგდებთ ასეთ მძიმე სატყუარას პირდაპირ თავზე, ჭყალებში რა თქმა უნდა, სანდაჭის ან ქარიყლაპიას და გვაქვს მხოლოდ ძამი, რომ რეაგირება მოვასწროთ. ასეთი მეთოდით ხშირად კარგად მუშაობს. ამისთვის ვიყენებ ძლიერ 30 ფუნტის ანკესებს. აქ მინდა კიდევ რამდენიმე სიტყვა გითხრათ მულტიპლიკატორზე. პირადად მე ვიყენებს და ასევე მულტიპლიკატორებს. შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ ეს ძალიან სუსტი მამრავლებია. ჩემი აზრით, ისინი სრულიად საკმარისი მამრავლებია, რადგან ვერტიკალური მეთოდით მამრავლები რეალურად ხაზის შესანახად გვემსახურებიან. ამიტომ ძალიან ძვირად ღირებულ აღჭურვილობაში ინვესტირება არ გვიწევს. შეგვიძლია ვიყიდოთ, რაც შეიძლება იაფი მულტიპლიკატორი. რა თქმა უნდა, სპინინგის ანკესითაც შეიძლება ვერტიკალურად თევზაობა. ჩემი ბევრი ნაცნობი ასე თევზაობს და საკმაოდ წარმატებულადაც, ასე რომ ეს ძალიან ინდივიდუალური საკითხია. დავუბრუნდეთ ანკესებს. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ავარჩიოთ ანკესი ისეთი სიგრძით, რომ ანკესის ფერი და ტრანსდიუსერი სწორად იყოს განლაგებული, რათა სატყუარა ძალიან ზუსტად დავინახოთ და არ გვიწევდეს მისი ძებნა ტრანსდიუსერი. ამიტომ, როგორც უკვე ვახსენე, როცა ტრანსდიუსერთან ძალიან ახლოს ვარ, ვიყენებ ანკესებს, რომელთა სიგრძე 100-დან 125 სანტიმეტრამდე. ვიღაცას შეიძლება ეგონოს, რომ ეს აბსურდია, მაგრამ მე მგონია, რომ ამ გზით უფრო ეფექტურად ვთევზაობ. ხოლო როცა მეგობრებთან სტუმრად ვარ ნავზე, ძირითადად ვიყენებ ანკესს, რომლის სიგრძე 180 სანტიმეტრიდან ნახევარი მაქსიმუმ 50 გრამამდე. ეს არის უნივერსალური ნაკრები, ასე რომ მე უბრალოდ მარტივად ვუმკლავდებ იმას. ახლა უფრო ნად კომპლექტს გაჩვენებ. აქ მაქვს ანკესი 1-დან 1/4 უნციამდე, ანუ 35 გრამამდე, ის მულტიპლიკატორი. ეს არის ზომა 201, ძალიან თხელი ძვით, სადაც ამ ანკესს ვიყენებ მისი სიმძლავრის გამო, ანუ ნაკლები სიმძლავრე აქვს ვიდრე წინა ანკესს, უფრო ნაზი თევზაობისთვის და ერთჯერადი თევზაობისთვის, ანუ როცა ყურადღებას ვაქცევ დეტალებს სატყუარაში. მაგალითად პატარა თათებსა და ელემენტებს, რომლებიც ყველაზე მცირე წვერის მოძრაობაზეც კი მუშაობენ, ხომ ასეა. აქ გვაქვს ოდნავ უფრო ნაზი წვერი, ამიტომ ამ სატყუარას ბევრად უფრო ეფექტურად შეგვიძლია ვათამაშოთ. და აქ, როგორც ხედავთ, გვაქვს 28 გრამიანი ვოლფრამის თავი, 0.40 ფტორნახშირბადი, 0.40 ფტორნახშირბადი და 0.50 სამმაგი კაუჩი, რომელიც მიმადრებულია ქინძის თავით, როგორცაც მალე გაჩვენებთ ჩვენი ბაყაყის ზურგზე. ახლა ცოტას აქსესუარებს გაჩვენებ.
რაც შეეხება იმ ძაფების დიამეტრს, რომელსაც ვიყენებ ეს, რა თქმა უნდა, არის ფლეპიონკები. ვიყენებ დიამეტრებს 0.10-დან, ზოგჯერ კი 0.08-მდე. თუ მართლა ძალიან ფაქიზად თევზაობ და როცა თევზი საერთოდ არ რეაგირებს, ვამსუბუქებ აღჭურვილობას და ძირითადად კონცენტრირდები ძალიან ფაქიზ და დელიკატურ მიწოდებაზე. მაგრამ ასეთი უნივერსალური ძაფი არის დაახლოებით 0.14 ან 0.16 დიამეტრის, მაშინაც კი თუდით თევზაობ წყლის სიღრმეში. ასე რომ აქ ძაფის დიამეტრის არჩევას თქვენზე ვტოვებ. ბოლოში ვაბამთ ასე წოდებულ ფლუოროკარბონს. ვიყენებ დიამეტრებს 0.40-დან 0.80-მდე, ასე რომ რაც უფრო თხელია აღჭურვილობა, უბრალოდ ფლუოროკარბონის დიამეტრს ვარგებ ძაფის სისქესა და იმ პირობებს, სადაც ვთევზაობ, ან თუ ვთევზაობ ძალიან რთულ ქვებით, ხეებითა და ბუჩქებით დაფარულ ნაპირზე. ამ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ ოდნავ უფრო სქელი აღჭურვილობა. როცა ღია წყალში ვთევზაობ, მაშინაც კი ვიყენებ 0.40 სისქის ფლუს, რათა დრიფტის ან თევზის მიახლოებისას წყალი არ აწვეს ამ ფლუს, რის გამოც სათხო არა გშორდება ტრანსდიუსერს, შორდება და ასევე გამოსცემს ხმებს. მაგრამ ამაზე ახლა არ ვისაუბრებ, რადგან წყლის წნევა ძუაზე ქმნის ისეთ ვიბრაციებს, რომ ეს სხვა დროს იყოს. ის კაუჩები სტანდარტულია ისეთივე, როგორიც სპინებისთვის გაჩვენეთ, ანუ კლასიკური, ჩვეულებრივი სამკბილა ან კაუჩები, რომლებიც სპინებთან ერთად იკვრება, ანუ გვაქვს სამი ღერო, სხვანაირად განლაგებული და პინები, რომლებსაც სათხო არაში ვარჩევთ. შეერთების რგოლები აუცილებელი ელემენტია ჯიგის თავაკის და ცურილი აქსესუარების ნაკრების შესაქმნელად. ახლა ცოტა ხანში მოგიტანთ და გაჩვენებთ, რა აქსესუარები მაქვს ნავში, რომ შევკრა ასეთი კლასიკური, საბაზისო ნაკრები. მხოლოდ ერთ აღჭურვილობას გაჩვენებთ. ჩვენ შემდეგ ეპიზოდებში ნახავთ, როგორ ვამზადებთ ცალკე უსათყვარებს, რომლებზეც უკვე ადრე გესაუბრეთ, ანუ თითოეულ სათყვარას აქვს თავისი ცალკე ვიდეო. მოგიწოდებთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი. ახლა კი ვაჩვენოთ საბაზისო აღჭურვილობა და მასალები, რომლებსაც ვიყენებთ. გაჩვენებთ ყველაზე მარტივ აღჭურვილობას, ანუ ჩვეულებრივ მრგვალ ქვეის თავიანად და შემახვევით. ორი დამაკავშირებელი რგოლი. აქ გვაქვს პატარა და დიდი რგოლები, ასევე ერთი მარტივი ბრუნავი. კაუჩი პინებით, ზომა 2.0-ზე. და ჩვენი ფლაგმანური მოდელი სერიიდან. პირველი ნაბიჯი, რასაც ვაკეთებ, არის სპინის ჩარჯობა ჩვენი თავიდან და შემდეგ ნელა. ვახრევთ ჩვენს თავაკს. ვცდილობთ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სწორად გააკეთოთ, რომ ყველაფერი კარგად დაემთხვეს და მყარად იყოს. შემდეგ ვიღებთ დამაკავშირებელ რგოლს, პინცეტს ან სპეციალურ ხელსაწყოს რგოლებისთვის. მე, რა თქმა უნდა, ვიყენებ სტანდარტულ კლასიკურ პინცეტს. ვიღებთ ბრუნვად რგოლს და ვამაგრებთ მასზე დამაკავშირებელ რგოლს. შემდეგ უკვე გვაქვს გახსნილი რგოლი, ამიტომ ვამაგრებთ მასზე კაუჩს. ვიღებთ კიდევ ერთ ბრუნვად რგოლს, კიდევ ერთ დამაკავშირებელ რგოლს და მეორე მხრიდან ვამაგრებთ ბრუნვად რგოლს. შემდეგ, როცა ასეთი აწყობილი კომპლექტი გვაქვს, ვამაგრებთ მას იმის მიხედვით, როგორ გვინდა ავირჩიოთ ჩვენი საფუარა, ქვემოდან თუ ზემოდან თავკაცის რგოლში. და ვატრიალებთ. შემდეგ ვაყენებთ სწორ პოზიციაში, თანაბრად ჩვენს საფუარასთან და ოდნავ ძალიან ფრთხილად ვარჩევთ.
შესახებ ასია დურული სათბო არა, სადაც ყველა კაუჩი ღიაა და ხელმისაწვდომი, ანუ ადვილად იჭერს, რაც გვაძლევს მეტ შანსს ეფექტური დაჭერისთვის. მადლობთ ამ ეპიზოდის ყურებისთვის. იმედი მაქვს, რომ ამ სეზონში შევძლებთ წყლის პირას რამდენიმე მოქმედების ჩვენებას. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? როგორ გამოვიყენოთ კრანები? იპოვით ამისთვის დროს. ახლა იყავით ყურადღებით, რადგან ბევრი რამ გვაქვს თქვენთვის საჩვენებელი. გამარჯობა!